Ევროპელი დემოკრატები ჩუღურეთის რაიონის გამგეობას უპასუხისმგებლობაში ადანაშაულებენ. საუბარი აღმაშენებლის რეკონსტრუირებულ მოედანზე, სადაც შიდა ეზოებში ანტისანიტარია, სახლების უმეტესობა კი ავარიულ მდგომარეობაშია. მოუწესრიგებელია წყალგაყვანილობის სისტემაც, რის გამოც მოსახლეობას წყალი გრაფიკით მიეწოდება. ევროპელი დემოკრატები მერიას მოუწოდებენ სასწრაფოდ დაინტერესდნენ პრობლემით და დროული რეაგირება მოახდინონ. აღმაშენებლის მოედნიდან დაახლოებით ორ ნაბიჯზე უკვე სადარბაზოებში, ეზოებში საშინელი ანტისანიტარია და ნანგრევებია. საცხოვრებელი სახლები თქვენ მოგეხსენება ჩუღურეთის რაიონში მკვეთრად ავარიულია და ისინი სასწრაფო შეკეთებას საჭიროებს, ვინაიდან მოსახლეობის სიცოცხლეს სერიოზული საფრთხე ემუქრება. გარდა ამისა, ამ მოუწესრიგებლობას თან ერთვის წყლის პრობლემები. თქვენ იცით, აქ თბილისის წყლის კომპანიამ დაიწყო რეაბილიტაცია მილების, წყალგაყვანილობის მილების, თუმცა დღემდე ვერ დაასრულა ეს პროცესი და ამის გამო მოსახლეობა გრაფიკით იღებს წყალს.